და ახლა მინდა რომ ნელ-ნელა გავყვეთ ამ ინსტრუქციას და ნელ-ნელა ვცადოთ აი ამ პროგრამების გამოძახება და მინდა რომ ვნახოთ როგორ შეგვიძლია მათ ინსტალირება და ელემენტარულად რისგან შედგება ესეთვის პროგრამა. პირველად დავიწყოთ IPA-Help-ით და მერე გადავიდეთ პრააცე. IPA-Help-ის საინსტალაციო როგორც ხედავთ ეს არის ენობრივი ტექნოლოგიების გვერდი. აქ არ არის საუბარი მხოლოდ და მხოლოდ IPA-Help-ზე, იმიტომ რომ ამ გვერდზე თქვენ შეგეძლებათ მერე ნახოთ, შეგიძლიათ ნახოთ ძალიან ბევრი სხვადასხვა ტექნოლოგია, არა მხოლოდ ფონეტიკური, მაგრამ იმისათვის, რომ ზოგადად წარმოადგენს შეგვექმნას იმაზე, თუ რას წარმოადგენს IPA-Help-ი, ანუ საერთაშორისო ფონეტიკური ამბანი, ჩვენ გამოგვადგება აღნიშნული პროგრამა IPA-Help 2.1. აქ როგორ წესი ასეთ გვერდებზე, რომელსაც თქვენ ახავთ აი ამ რესურსის გამოყენებით, ან რესურსის გამოყენებით, როგორ წესი დაწვრილები წერე რას ემსახურება ესეთვის პროგრამა და ამ ეტაპზე გვეუბნება, რომ ამ პროგრამის სანახავად და საინსტალაციო პაკეტის სანახავად და შესაბამისად ამ გვერდიდან ვაწკაპუნებთ download current version IPA და ჩვენს კომპიუტერში გადმოდის საინსტალაციო პაკეტი. საინსტალაციო პაკეტის გასახსნელად შევდივართ download-ში. გადმოვიტანოთ ახლა ეს საინსტალაციო პაკეტი desktop-ზე. რომ უფრო ნათელი გახდეს თუ რას ვაკეთებთ ჩვენ თანმიმდევრულად. ვაწვევით მას და ველოდებით სანამ გამოვა პანჯარა, დავხედავთ აი ამ პანჯარას და ვაწვევით extract. ანუ პირდაპირ ვეუბნებით, რომ desktop-ზე გვინდა აი ამ საინსტალაციო პაკეტის გადმოტანა. და აქვე თქვენ თუ სხვაგან სადმე გინდათ ამისი შენახვა, შეგიძლიათ შეერჩიოთ ის საქაღალდე, შეგიძლიათ მიუთითოთ ის საქაღალდე, რომელიც თქვენთვის იქნება მისაღები და ვაწვევით extract. სისტემა ქმნის desktop-ზე საქაღალდეს, სათაურიც სილიპა, შევდივართ მასში და ვაწვევით setup-ზე. ვეუბნებით yes, კი მინდა ინსტალირება. მოვნიშნავ IPA-Help-ს, იმიტომ რომ მინდა ამის ინსტალირება და ვაწვევი OK-ს. მერე ველოდები, როგორ წესი მერე ვაწვევი next, next, next და I accept the license agreement, next, next, next. Next, პირდაპირ ესე იგი ავტომატურ რეჟიმში, როგორც წესი პროგრამის დაყენება ხდება C-დისკზე, მაგრამ თუ რომელიმე სხვა დისკზე აპირებთ მის დაყენებას, მაშინ შეგიძლიათ მიუთითოთ AMC-დან ის დისკი ან ის საქაღალდე, რომელიც თქვენთვის მისაღები. ასევე მოვნიშნოთ Add Shortcut to the Desktop, ამით ვეუბნებით, რომ ჩვენ გვინდა, რომ ჩვენ დესკტოპზე ქონდეს ამ პროგრამის შემცველი ამ პროგრამის გამოცხადებაზე ორიენტირებული ხილაკი. და ველოდებით. როგორც წესი ამ პროგრამის პროგრამა დიდი არ არის და დაყენებას დიდხანს ნამდვილად არ საჭიროებს. და გვეუბნება ამის შემდეგ პროგრამა, რომ კიო ინსტალირებულია ჩვენთან კომპიუტერში და მას შემდეგ როგორც კი დესკტოპზე ჩვენთან განჩნდება ესეთი გამოსახულება სათაურით IPA International Phonetic Alphabet, ის იმას გულისხმობს, რომ ჩვენთან ჩვენს კომპიუტერში უკვე ჩაყენებული ეს პროგრამა. ახლა გამოვიძახოთ ეს პროგრამა და ჩვენ ვხედავთ აქ რამდენიმე ნაწილს, პროგრამა რამდენიმე ნაწილისგან შედგება. პირველი გვაძლევს ზოგადად ინფორმაციას თანხმოვნების, ხმოვნების დიაკრიტული ნიშნების და დამატებითი ერთეულების შესახებ, მეორე გვაძლევს ინფორმაციას არტიკულატორების და არტიკულაციის წერტილების შესახებ. აქვე არის სამაგალითო სია, სიტყვების სამაგალითო სია და ამასაც გადავხედავთ. ძალიან ზოგადად რო ვთქვათ, რას იმსახურება აღნიშნული პროგრამა, ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ ესე თუ ის პროგრამა. ჩვენ შეგვიძლია მოვუსმინოთ ამ პროგრამაში კონკრეტულ ერთეულებს. მაგალითად, თუ ჩვენ გვაინტერესებს ერთეული n, ვაწვევთ მას და სისტემა გვთავაზობს მის ჟღერადობას. Ну, ბუნებრივია, თუ აღნიშნო ესე თუ ის ერთეული ჩვენთვის არის არსებობს ჩვენთან ენაში, ჩვენ არ გვიჭირს ხოლმე მისი აღქმა, მაგრამ შემთხვევაში თუ რაღაც ერთეული, რომელიც
ჩვენ სენესში ნაკლებად ხდება, ნამდვილად საინტერესო ამ ყველაფრის მოსმენა. ანუ რას ხედავთ ჩვენ კონკრეტული ბგერი, ჩვენ ხედავთ კონკრეტულ ბგერით სიგნალს და ამ კონკრეტულ ბგერით სიგნალთან ასოცირებულ ერთეულს, სიმბოლოს, რომელიც მართალი არ არის ჩვენი ამბანის ნაწილი, მაგრამ ახასიათებს კონკრეტულ ბგერას და მათ შორის ისეთ ბგერას, რომელიც ჩვენ სენესში შეიძლება არ არსებობდეს. აქვე არის ტესტის ჩატარების შესაძლებლობა. Да, акве арис ჩანაწერის შექმნის შესაძლებლობა, ელემენტარული ჩანაწერის შექმნის შესაძლებლობა შედარების მიხედვით. Მაგალითად, მე ახლა მაინტერესებს თუნდაც ბგერა P. Да, ახლა შემიძლია მოусმინო ამ ჩემს მიერ შექმნილ ჩანაწერს. P. И შევუდარო იმას, რომელიც უკვე არ ვნებირო შეადარე. Да, система адарებს აი ამ ორ ბგერას ერთმანეთთან. Თუ მათ შორის რეალურად არის დაქვედრა, როგორც ის თვითონ ამასაც გრძნობ და ხვდები რომ კიო, ჩვენს მიერ შერჩეული ვარიანტი არის სწორი. Да თუ არა, система მაინც ჩანს და მესმის რომ მათ შორის არის დიდი სხვაობა. Мсгавси тестის ჩატარება შეგვიძლია ხმოვნებზეც და როგორც ხედავთ აქ არ არის ჩვენთვის ქართული ენისათვის მისაღები თუნდაც სამკუთხედი მიუხედავად იმისა რომ ის ხმოვნები რომლებიც ხდება ქართულ ენაში ამ სისტემაში არის ჩადებული უბრალოდ აქ არის ჩადებული თვითონ ამ საერთაშორისო ფონეტიკურ ამბანში ყველა სიმბოლო ნებისმიერი ბგერა რომელიც არსებობს სოფლის სხვადასხვა ენაში და მათთან ასოცირებული სიმბოლოები მაგრამ და საბოლოო ჯამში ახლა ქართულში გვაქვს ი, ე, ა, ო და უ. ანუ ეს არის ჩვენი სამკუთხედი, აი ეს არის ჩვენი სამკუთხედი, მაგრამ აქ როგორც ხედავთ, გარდა ჩვენი სამკუთხედისთვის დამახასიათებელი ხმოვნით სიგნალებისა, რეალურად აქ არის წარმოდგენილი სხვა ხმოვნითი სიგნალები, რომლებიც ქართულში არ გვხვდება. ასევე როგორც თანხმობის შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია შედარებები და ასევე ჩვენ შეგვიძლია რაღაც ელემენტარული ჩანაწერის შექმნა და შედარება ჩვენ სენაში არსებულ ერთეულებთან. დიაკრიტული ნიშნები ეს არის დამატებითი ჟღერადობა, რომელიც თან ახლავს ან თანხმობებს, ან ხმოვნებს გააჩნია, შეიძლება იყოს დამატებითი ასპირაცია, დამატებითი ლაბიალიზაცია, ან პალატალიზაცია გააჩნია თვითონ კონკრეტულ ენას. და საბოლოოდ ნაწილი, რომელიც ეხება მახვილს. ჩვენც რა სხვადასხვანაირი ტიპის მახვილი შეიძლება არსებობდეს. მაშინაც კი ზოგიერთი ენა განასხვავებს მნიშვნელობას უშუალოდ მახვილზე დაყრდნობით, ანუ რომელ მარცვალზე არის მახვილი, ამას ამ მარცვალზე რეალურად დამოკიდებული სიტყვის მნიშვნელობა, მაგალითად ბერძნული ასე ნამდვილად და ბუნებრივია მნიშვნელოვანი იქ რომელ მარცვალზე მოდის ესე თუ ის მახვილი. რუსულშიც საკმაოდ ისეთი ძლიერი მახვილია სიტყვის დონის, ქართულში მოიხსენებათ სიტყვის დონის მახვილი არ არის ძლიერი, სამაგიეროდ არის ძლიერი მახვილი წინადადების დონეზე, როცა დავუშვათ კითხვეთი წინადადება, გვაქვს კითხვეთი წინადადების შექმნის შესაძლებლობა მხოლოდ და მხოლოდ მახვილის დასმით. და რაც ახება მახვილებს. და ახლა მინდა რომ გადავხედოთ აი ამ ნაწილს, არტიკულატორებს და არტიკულაციის წერტილებს. ამისი აი ამ გამოსახულების ნათარგმნი ვერსია გაქვთ არგუსში, ქართულად არის ეს ვერსია და თქვენ შეგიძლიათ უბრალოდ აი ამ ერთეულების შერჩევის გზით განსაზღვროთ რომელია აქტიური ორგანო და რომელია პასიური ორგანო. პასიური ორგანო ვიცით ის რომელიც უმოქმედოა, როგორიც არის მაგალითად კბილები და ასე შემდეგ. და აქტიური ორგანო არის ის, რომელიც მოქმედებს მეტყველების დროს და თუნდაც ტუჩები, თუნდაც ენა და ასე უვულა და ასე შემდეგ. ახლა მომავალ კვირას ჩვენ უკვე შევეხებით აი ამ ნაწილს, დღეს არ ჩავურმავდებით ამას. თქვენი პირველი დავალება რეალურად ეხება იმას, რომ შეუდაროთ ერთმანეთს
შექმნათ ჩანაწერი ელემენტარული მცირე ზომის ჩანაწერი ამაზე დაწკაპუნების და მე შეადაროთ ეს ჩანაწერი უკვე სისტემაში არსებულ ერთეულთან და აიღოთ წინადადება ნებისმიერი ქართული წინადადება და აღწეროთ ეს წინადადება თუნდაც ვორდის დოკუმენტში უშუალოდ ამ სიმბოლოების გამოყენებით. Магра министерство რომ დაადგინოთ რომელი სიმბოლო რომელ გერასთან ასოცირდება თქვენ რეალურად მოგიწევთ აი ამ ტესტის ჩატარება. Ай ამ ნაწილზე დაყრდნობით, თანხმოვნები, ხმოვნები, დიაკრიტული ნიშნები და მახვილები თქვათ ასე. Артикуляторების და артикуляციის წერტილების ნახვა შეგიძლიათ თარგოში და ახლა მინდა რომ კიდევ ერთი პროგრამა გადმოვიტანოთ ჩვენთან კომპიუტერში. Эс программа დავაყენეთ, შესაბამისად ამ პროგრამის დაყენებაც მოგიწევთ და ახლა მინდა რომ კიდევ ერთი პროგრამა გადმოვიტანოთ ჩვენთან კომპიუტერში, ეს იქნება პრაატი, მართალია პრაატზე ჩვენ ცოტა მოგვიანებით უფრო დაწვრილებით მოგვიწევს ლაპარაკი, მაგრამ გადმოტანას ნამდვილად წინ არაფერი უდგას და მოდით გადმოვიტანოთ ეს პროგრამა ჩვენთან ანიშნული პროგრამა ინსტალაციას ნამდვილად არ საჭიროებს. ერთადერთი როგორც კი შევალთ ამ ვებგვერდზე, ჩვენ ვნახავთ აქ სხვადასხვა ტიპის ანალიზების შესაძლებლობას ამ პროგრამის გამოყენებით, სხვადასხვა ინსტრუქციებს, მართალია ეს ყველაფერი არის ინგლისურად, უბრალოდ უნდა ქონდეთ წარმოდგენა, რომ ეს ყველაფერი არსებობს და შეგიძლიათ ამ ყველაფრის წაკითხვა და თვითონაც გარკვევა ამ ყველაფერში, მაგრამ თუ დავუშვათ და ვერ ახერხებთ რაღაც კითხვაზე პასუხის გაცემას და იმ მასალაზე დაყრდნობით, რომელსაც გავევლით ჩვენ, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან სწრაფად გავივლით პრაც, ბუნებრივია შეიძლება მერე რაღაც მომენტში დაგჭირდეთ, რომ მიუბრუნდეთ ამ ვებგვერდს, იმიტომ რომ აქ ნამდვილად არის სხვადასხვა ტიპის ინფორმაცია, უშუალოდ ამ პროგრამასთან დაკავშირებით და ამ პროგრამის ირგვლივ. ეს არის მისი ოფიციალური ვებგვერდი. და აქედან ჩვენთვის საინტერესოა ეს ნაწილი Download Prat, რომელიც გვაძლევს პროგრამის გადმოწერის საშუალებას ჩვენთან კომპიუტერებში და ვირჩევთ სისტემას, რომელშიც ვმუშაობთ, შეიძლება იყოს Mac-ი, შეიძლება იყოს Windows-ი. ბუნებრივია, თუ Mac-ია თქვენი სისტემა, აწვევით Mac-ს და პირდაპირ გადმოგაქვთ ეს იმ კომპიუტერში. თუ Windows-ია თქვენი სისტემა, აწკაპუნებთ აი ამ ღილაკს და გადმოდიხართ ხედავთ ფანჯარას, რომელშიც ორი შესაძლებლობა 32 ბიტიანი ან 64 ბიტიანი სისტემისა და თქვენ უნდა წინასწარ განსაზღვროთ თქვენი Windows-ი რამდენ ბიტიანია. ამისათვის რეალურად ძალიან მარტივად ეძებთ ინფორმაციას თქვენი პროგრამა, თქვენი Windows-ის შესახებ, თუნდაც პროგრამაში. ახლა შედიხართ ნებისმიერ საქაღალდეში და აწვევით RISPS PC და მე აწვევით mouse-ის მარჯვენა ღილაკს, გამოვა ფანჯარა, რომელშიც ბოლოში თქვენ ხედავთ properties. აწვევით მას და ხედავთ ფანჯარას. ამ ფანჯარაში თქვენ ხედავთ სისტემის ტიპს, მითითებას სისტემის ტიპის შესახებ. ჩემი სისტემა არის 64 ბიტიანი, მაგრამ თქვენი შეიძლება იყოს 32 ბიტიანი და ამაზე რეალურად დამოკიდებული ის ვერსია, პროგრამის ის ვერსია, რომელსაც თქვენ აირჩევთ. მე გადმომაქვს ჩვენთან 64 ბიტიანი ვარიანტი და მე ბუნებრივია უკვე ჩემთან კომპიუტერში, ჩემთან ამას გამოვრთავ. ჩემთან არის zip ფაილი, გადმოვიტან ამას დესკტოპზე, რომელიც რეალურად არ საჭიროებს ინსტალაციის პროგრამა, ანიშნული პროგრამა ინსტალაციას არ საჭიროებს. Close. Okay. ანუ როგორც კი გადმომაქვს ეს პროგრამა ჩემთან დესკტოპზე, ჩემთან ჩნდება ტუჩები და ყური, ანუ მაძლევს მოსმენისა და ლაპარაკის შესწავლის შესაძლებლობას, ვაწვევი მას და რეალურად ამის შემდეგ ჩემთან უბრალოდ ჩნდება ორი ფანჯარა, ჯერჯერობით ეს ფანჯრები ცარიელია, ჩნდება ორი ფანჯარა, რომელშიც მოგვეწევს მუშაობა. შესაბამისად, თქვენი დავალება რა იქნება, თქვენი დავალება დღეისათვის, თქვენ უნდა სახლის კომპიუტერში დააყენოთ საერთაშორისო ფონეტიკური ამბანი IPA HELPY. თქვენ უნდა გადმოიტანოთ სახლის კომპიუტერებში პრაატი და თქვენ უნდა მოიფიქროთ წინადადება სულ ერთია, რომელიც არ უნდა იყოს იქით. ძალიან გრძელი შეგიძლია რაღაც თქვათ 7 წლიანი წინადადება და აღწეროთ
სადოთ ამ სიტყვების ჩამოწერა ბორდის დოკუმენტში, უშუალოდ საერთაშორისო ფონეტიკური ანბანის გამოყენებით. ამით ჩვენ და უკვე შესრულებული ვერსია რომ გადმომიგზავნოთ ელექტრონულ მესამართზე, რომელსაც ხედავთ აქ ჩვენთან ხენ დაუჩი. აქვე მინდა რომ გაითვალისწინოთ საერთაშორისო ფონეტიკის გამოყენებით კონკრეტული სიტყვების ჩაწერას ტრანსკრიფცია ქვია. მაშინ როცა მე კონკრეტული ენისთვის ვირჩევ კონკრეტული ამბანის აღწერას ვახერხებ სპეციალური სიმბოლოების გამოყენებით, ამას ქვია ტრანსლიტერაცია. მაგალითად, იპა ფორ ჯორჯიან, ანუ ქართული ენისთვის დამახასიათებელი ფონეტიკური ამბანი, და თქვენ შეგიძლიათ ნახოთ თუნდაც ვიკიპედიაში მთელი ჩამონათვალი, მათ შორის იპასი, ქართული ამბანის და რომანული, ეგრეთ წოდებული რომანიზაციის გვერდისა. ამას ქვია ტრანსკრიფცია, ამას ქვია ტრანსლიტერაცია. ანუ ბგერის ასახვა სიმბოლოს, კონკრეტული სიმბოლოს გამოყენებით, ეს არის ტრანსკრიფცია. ამბანის ასახვა კონკრეტული სიმბოლოების გამოყენებით, ამას ქვია ტრანსლიტერაცია. ამით ჩვენ დღეს აღმშვიდობებით ერთმანეთს, კისურვებს წარმატებებს და ველოდები თქვენს